მოგესალმებით, მეგობრებო. წინა ვიდეოში სპირიდონ ტრიუმფუტელის ხატი უნდა დამეწერა, უნდა დავწერო კიდევაც, მაგრამ შემექმნა პრობლემა. ოქროს ფურცლებს ჯერჯერობით ვერ შოვლობ მაღაზიას. აქ რაღაც ხარვეზი და რამოდენიმე დღეში ამუშავდებაო. ამიტომ გადავწყვიტე, რომ მამა გაბრიელის ხატი დავწერო, აი ამ ჩემს დაგრუნტულ დაფაზე. ესე იგი, ვისაც აინტერესებს, მაგალითად, როგორ ხდება ეს ყველაფერი, აი ეს არის რეპროდუქციას ვადებთ პერგამენტს და ფანქრით გადაგვაქვს, რაც არის რეპროდუქციაზე, რა თვალები, წვერი და ყველაფერი. შემდეგ ვიღებთ ამ რეპროდუქციას და ვადებთ დაფაზე. დაფაზე აქ დავადებთ. დაფაზე გვჭირდება რომ დავადოთ ასევე ქვევიდან ეს, აი ამისი სახელი უკვე წინა ვიდეოშიც დამოვიწყდა და მე მგონი ვიდეოს რო წერე ცოტა დავიბერე და იმიტომ ამას რა ქვია ღმერთო ჩემო რომჭას. ხო, მოკლედ ამას რეპროდუქციას ზუსტად ვასწორებთ, უბრალოდ ეს კი ვასწორებთ ეს ზუსტად, აი აქ შუა ხაზი მაქვს გაკეთებული და ამას სპეციფიურად ვაცურებ, ისე რომ ეს ამ შუა ხაზს არ ასწრებს. შემდეგ გადავიყვანთ ამას უწერი კალმით ხდება ამის გადაყვანა, ასე, მოკლედ აი ასე, ნების ზუსტად აი იმ ხაზებს გავუსმევთ, რაც არის ამ ფიგურას, მთლიანად და აქ ხდება გადასვლა, აი გაჩვენებთ ერთ დეტალს. აი მაგალითისთვის ახლა აი ეს გავაკეთოთ, ახლა ერთი ხაზი არაფერს დაგუშავებს. და აი აქ არის ცოტა ისე ნაკლებად ჩანს, მაგრამ ჩემთვის კარგად ჩანს რა. თავარია ანუ კონტური იყოს და შემდეგ იწყება დახატვა. მადლობა ყურადღებისთვის. ეს არ არის გაკვეთილის სახე, რაც ახსენი, უბრალოდ სამოყვარულო დონეზე ვისაც აინტერესებს, რაღაც მინიმალურ ისეთ ცოდნას მიიღებს, წარმოდგენა ექნება როგორ ხდება ხატის დაწერა რა. მადლობა ყურადღებისათვის. ხო, გაკვეთილის რაც ეხება მოსწავლეებს ცალკე ამას აუხსნი, მაგრამ ჯერ იქამდე შორია. წარმატებები ყველას, შეგვეციოს მამა გაბრიელი, შეგვეციოს უფალი, გამოიწერეთ ჩემი არხი და წავამყევით ასევე YouTube-ზე. მადლობა ყურადღებისათვის, დაგემშვიდობებით. გამარჯობა, აი ახლა შესვენებაზე გავდივარ და ვიდეოს გადაგიღებ. ეხლა ეს ის ეტაპია, უბრალოდ ვიდეოს გადავიღებ, ეხლა ეს ის ეტაპია, რომ დაასრულებულია სახის გრაფსიმო და აბსოლუტურად ყველაფერი მოკლედ და დაგვრჩა მხოლოდ და მხოლოდ სახის შუქები. ნახოთ როგორი გამოვა, გეგმა უდრეს რომ დავასრულო და აბა ნახოთ თუ მოვასწარი დღეს. გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი. მოგესალმებით მეგობრებო, პირველი შუქი ცოტა ხანში დასრულდება და ესეთი რაღაც გადავწყვიტე, რომ პირველ შუქს რო დავასრულებ, იმასაც გაჩვენებთ, მეორე შუქს, მესამეს და მეოთხეს. და ბოლოში როგორც იქნება დასრულებული, ყველაფერს გაჩვენებთ, დაახლოებით 1 წუთში ვეცდები, რომ ჩავტიო ეს ყველაფერი. გამოიწერეთ მეგობრებო არხი. მადლობა ყურადღებისათვის. ეს ვიდეო ამითი არ დასრულებულა, დავაპაუზებ ახლა და მეორე შუქზე, მესამეზე და მეოთხეზე და ასე შემდეგ ჩაურთავ ერთ ვიდეოში ყველა დეტალს. აი ეს სრულდება მეორე შუქი, დავასრულე, აი აქ სახეზე მეორე შუქი, რა ვიცი, როგორ ატყობს და ხელზე უკვე დავადე მესამე შუქი. კამერა ცოტა ახლა ისეთია, რომ გვაქვს მაგარი კამერა გინდა, რომ ახლა დეტალურად ეს შუქები კარგად გამოჩნდეს მოკლედ რა. ახლა დავადებ სახეზეც მესამე შუქს, მეოთხე შუქს და ყველაფერს, რა ვიცი, ესე დეტალურად გაჩვენებთ რა. ახლა ედება მესამე შუქი, მეორე შუქი დავადე სახეზე, ხოლო ხელზე თუ დააკვირდებით, ოდნავ უკვე ღიავდება, ეს არის ხელზე მესამე შუქი. ახლა დავადებ სახეზეც მესამე შუქს და ამავე ვიდეოში გაჩვენებთ მოკლედ სრულად როგორ დასრულდება რა ეს ხატი. წარწერებს ხვალ გავაკეთებ და დღეს დავასრულებ სახეს. დავასრულე, აი ახლა ამ წამს დავასრულე გაბრიელის ხატი. დავასრულე, თითქმის დავასრულე, წარწერები მაკლია ახლა და წარწერებს გავაკეთებ ხვალე დილით, იმიტომ რომ ცოტა გვიანია ახლა უკვე და დავიღალე.
ახლა აქ ხო, წარწერები მაკლია და რა თქმა უნდა ლაკის გადასმა აკლია. თხოვნა იქნება რომ გამოიწეროთ ჩემი არხი მეგობრებო, რა ვიცი დააკომენტარეთ, დაალაიქეთ, გააზიარეთ, რომ ბევრმა ხალხმა ნახოს უფრო ჩემი ვიდეოები, რა ვიცი, ძალიან დამეხმარება. წამახალისებს, სტიმულიც იქნება და უფრო განვავითარებ ჩემს საქმიანობას. მადლობა ყურადღებისათვის, დღეს დაგემშვიდობებით და ხვალ ვიწყებ ახალი ხატის დაწერას და ნახოთ აბა როგორ გავამივა ახალი ხატი. სამშვიდობისა მეგობრებო, დავასრულე ვლადიმერ ღვთისმშობელის ხატის დაწერა. ცოტა არ იყოს დავიღალე და წარწერები დამრჩა დასაწერი, წარწერებს ხვალე ჩავახატებ და შემდეგ წავა დედაოსთან ეს ხატი, დედაოს მაღაზია აქვს და იქ ვათავსებ ხოლმე. რა ვიცი, დამიწერეთ მეგობრებო კომენტარებში რამდენ ხანში შევძლებდი ამ ხატის დაწერას, ვინც წინა ვიდეოები ნახა, გარკვეული წარმოდგენა ექნება, ვისაც არ უნახავს კიდე და უფრო საინტერესო იქნება მისი აზრი და შეფასება. ვინმეს თუ გექნებათ გარკვეული რჩევა, თუნდაც შენიშვნა იყოს და ასე შემდეგ, ყველაფერს გავითვალისწინებ, ეგეც შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში. რა ვიცი, უფრო ჯანსაღი იქნება ალბათ რა ეს ჩვენი კონტენტი. კიდე იდეა მაქვს, რომ მაგალითად შემდეგი ხატი ახლა ამას სპონტანურად ვარჩევ ხოლმე და რომ დაწეროთ კომენტარებში და რომელი ხატიც უფრო მეტ, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ადამიანი იტყვის, მაგალითად მამა გაბრიელს, დავწეროთ შემდეგი მამა გაბრიელი, ან რომელიმე სხვა ხატს, თუნდაც ღვთისმშობელი უფალი მაცხოვარი, რომელსაც უფრო მეტი მოთხოვნა ექნება, დავწეროთ ის ხატი. კიდე მაქვს ესეთი იდეა, რომ მე უკვე რა სწავლას გაკვეთილებს რომ დავიწყებთ, მაგალითად უკვე რომ ჩამოვყალიბდებით და ერთმანეთსაც გავიცნობთ, მე მგონი უკვე კომენტარებიდან, ლაივებიდან და ასე შემდეგ. მე შეგვიძლია, რა ვიცი, რომელიმე მონასტერს რაიმე ხატი დავწეროთ და შევწიროთ, არ გულისხმობ ხარ რაღაც თანხები გვექნება და ასე შემდეგ. მე ვიღებ ამას პასუხისმგებლობას, თანხობრივადაც და ასე შემდეგ ყველანაირად რა. რა ვიცი, თუ თქვენ რამე იდეა გექნებათ, კიდე თქვენს თქვით და რა ვიცი, გავხადოთ უფრო საინტერესო ჩვენი ეს კონტენტი რა. და ზოგადად ცხოვრება რა, მხოლოდ ეს TikTok-ი ხო არა და ასე შემდეგ. გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი და რა ვიცი, უფრო და უფრო საინტერესო იქნება ყველაფერი წინ. მადლობა ყურადღებისათვის, დაგემშვიდობებით ახლა გამშვიდობისა, უფალი გვეწეოდეს ყველას.